უკვე ბუდიშურისებრი საფერავი. გამარჯობათ, ჩვენ ვართ იმედას მევენახეობიდან. გამოვირჩევით და განვსხვავდებით ყველასგან იმით, რომ ბუნებისადმი უდიდესი პატივისცემის მიზნად ავირჩიეთ ორგანული მიმართულება. 5 წლის განმავლობაში ვიღებთ ჩვენ ვენახების სერტიფიცირებას, ბიოწარმოებას და წარმოგიდექით სრულიად ბუნებრივი და ნატურალური, არაჩვეულებრივი, უნიკალური გემოებით გამორჩეული ღვინით. მოგესალმებით, ჩვენ წარმოვადგენთ ბურდილას მარანს. ეს მარანი მდებარეობს ასურეთში. გვაქვს ასევე ვენახი იქვე და ვაწარმოებთ ღვინოს. აქ წარმოგიდგენთ ოთხი სახეობის ღვინოს. გვაქვს ასურეთული შავა, ბორჩალო, რომელიც უცხო ჯიში არის და ჯერ არავის არ აქვს, ასევე საფერავი და რქაწითელი. ჩვენი ასურეთული შავა არის გამორჩეული, ენდემური ჯიში არის, იქვე ვაწარმოებთ და იქვე ვამზადებთ ამ ღვინოს. მე ვარ ზურაბ ჭარბაძე, შპს ლეონიძის ზვარის მეპატრონე. შპს ლეონიძის ზვარი არის მეღვინეობა, მევენახეობა, რომელიც მდებარეობს თელავის რაიონის სოფელ ვარდისუბანში. ჩვენ გვაქვს საკუთარი ვენახები, საკუთარი დისტილერია, შესაბამისად ამის საფუძველზე უზრუნვეყოფთ მხოლოდ და მხოლოდ მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოებას. გვაქვს ძალიან დიდი ასორტიმენტი, როგორც ღვინის, ასევე მაღალალკოჰოლური სასმელების და არაერთი ჯილდო. IWS-ის ოქროს მედალის მფლობელები ვართ. ავიღეთ ეს 2024 წელში. 2023-ში ავიღეთ საფერავი რეზერვზე ოქროს მედალი IWS-ის საერთაშორისო კონკურსზე. მეღვინეობა ბალადური, ეს არის საოჯახო მეღვინეობა ზემო იმერეთიდან, საჩხერეში, სადაც ვაწარმოებთ ციცქას, ცოლიკაურის და გორული მწვანის, იგივე ქვიშხურის ღვინოებს და ასევე ვაწარმოებთ მცირე რაოდენობით ღვინის სპირტს, არაყს, რომელიც არის ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ბრენდი სპირიტი, რომელიც არის ორნახატი, ძალიან რბილი და არომატული, მაღალმჟავიანი იმერული ღვინოებისაგან წარმოებული. ქვიშხური, იგივე გორული მწვანე, მოწეული ზემო იმერეთში, იწარმოება მხოლოდ ორი მარნის მიერ საქართველოში. ერთ-ერთი ვართ ჩვენ. ეს არის ღვინო, რომელიც ქართლთან შედარებით, სრული სერიოზულობით და ყოველგვარი გადამეტების გარეშე იძენს უნიკალურ, გაცილებით უფრო ძლიერ ჯიშურ არომატს.